მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას ერთ ძალიან მაგარ ნივთზე, ძალიან მაგარ დევაისზე, მით უმეტეს ახლა ზაფხულია, სეზონია ისეთი რომ ზოგი მიდის აგარაკზე, ზოგი მიდის პიკნიკზე, ზღვაზე, მთაში და ასე შემდეგ. ან თუნდაც არ აქვს მნიშვნელობა, სახლში ძალიან მშვენივრად გამოვიყენებთ ამ დევაისს და ეს ნივთი არის აი ესეთი მშვენიერი Bluetooth სპიკერი, Bluetooth დინამიკი, აი ესეთი მეგობრებო. ესე 5 ვატიანი სიმძლავრის Bluetooth დინამიკია და ასევე ამ დინამიკს აქვს, ასე ვთქვათ, ცეცხლის ეფექტი, LED განათება, ამას მე გაჩვენებთ. აი ყუთი გამოიყურება, აი ესე. ძალიან, ასე ვთქვათ, ლამაზი ყუთია, ლამაზი გაფორმებაა. და გათვალიერებინებთ ყუთს. აი ეს მშვენივრად, აი ეს ანათებს მეგობრებო, შუაში. აი ესე. და მოდით გავხსნათ ყუთი, ვნახოთ რა დევშიგნით. და მე უკვე გადავიდეთ, რა თქმა უნდა, ხმის შეფასებაზე, ვნახოთ ხმა და ასე შემდეგ. ხო, სანამ ყუთს ხსნით, მეგობრებო, 2-3 სიტყვას გეტყვით ამ, ასე ვთქვათ, დინამიკზე, უკავშირდება უპრობლემოდ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, smartphones, ნებისმიერ პლანშეტს, ნებისმიერ თუნდაც კომპიუტერს, ნოუთბუქს არ აქვს მნიშვნელობა, სადაც არის, რა თქმა უნდა, Bluetooth ტექნოლოგია, ასე რომ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ეს. ეს თვითონ ჩვენი პატარა მშვენიერი ლამაზი, ასე ვთქვათ, სპიკერი, დინამიკი და ყუთში ასევე ჩვენ გვაქვს. ეს ინსტრუქცია, განსაკუთრებული ისეთი არაფერი არ არის, გადავდოთ და რა თქმა უნდა, სატენი, ასე ვთქვათ, კაბელი, ჩვეულებრივი micro USB, USB 2-დან 0-ზე, სტანდარტული არანაირი განსაკუთრებული არაფერი არ არის. ესეც გადავდოთ გვერდზე და ყუთში მეტი არაფერი არ გვაქვს, მეგობრებო, როგორც ხედავთ. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს, ასე ვთქვათ, დინამიკზე, ჩვენს სპიკერზე, როგორც ვინმე ისე დავარქვით. რომ ნახოთ მისი შესაძლებლობები. ხო, სულ დამოვიწყდა მეგობრებო, ეს ვიდეო არის სპონსორული და დიდი მადლობა კომპანია New Endings, რათა მომაწოდეს აი ესეთი მშვენიერი სპიკერი. მაგრამ ამას ახლა ცოტა ხანში ვნახავთ, მშვენიერია თუ არა. და ეს დინამიკი ღირს მეგობრებო $42 და მე ვფიქრობ, რომ ამ ფასში, რავი, კარგი უნდა იყოს. აი ხედავთ თვითონ აი ბრენდის დასახელება, საიტი და ასე შემდეგ, New Ending-ი. თვითონ გამოიყურება საკმაოდ ლამაზად, კომპაქტურად, მეგობრებო, რაღაც აი ესეთი ფორმა აქვს, რაღაც ეზოებში რო აქვს თქო, ეს შუქურები თუ ნათურები თუ რაღაც ეგეთი ცეცხლი რო გამთია ხოლმე, ყველაზე ხარ და აი ეგეთი რაღაცაა, ეგეთი დიზაინია ყოველ შემთხვევაში. აქ ასევე აქვს სამაგრი. აქ შეგვიძლია დავამაგროთ ეზოში სადმე ესე, ლამაზად, მშვენივრად, სურათსაც ჩავსვამ აქ სადმე, როგორ გამოიყურება სამაგრთან ერთად, რომ თვალნათლივ დაინახოთ. აქ ასევე განლაგებული არის მეგობრებო სატენი, სადაც ხდება ჩვენი კაბელი დატენა, ჩვეულებრივი micro USB არის, ნებისმიერი კაბელი წავა აქ. ასე რომ პრობლემა არ არის, მშვენიერია. ზევით გვაქვს სამართავი ღილაკები. აი ესე, ხმის აწევა, ჩაწევა, დაპაუზება, ჩართვა და ეს არის განათების ჩართვა გამორთვის ღილაკი. და ასევე შეთავსებული ფუნქცია აქვს მეგობრებო ხმის აწევა ჩაწევის ღილაკებს, ანუ ამით შეგვიძლია ჩვენ გადავთოთ ჩვენთვის სასურველი კომპოზიციები, მუსიკები და ასე შემდეგ, ასე რომ ესეთი მშვენიერი ღილაკებია, აქ რეზინის, ასე ვთქვათ, საფარი აქვს, რეზინით არის დაფარული. მოკლედ ესეთი მშვენიერია. მოდით მე ახლა გავჩვენებთ განათებას. ამ განათება როგორც გითხარით, აი ამ შუა ღილაკით ირთვება, სადაც ნათურა არის დახატული. ჰოპ და ესე მშვენივრად, ცეცხლის ეფექტივით აქვს მეგობრებო, აი ესეთი. საკმაოდ ლამაზია, მინდა გითხრათ, მით უმეტეს ამ ფასში, $40. კარგი ნივთია რა. ასევე თვითონ რაც ყველაზე მთავარია შიგნით დაინახავთ თუ არა, გონი ჩანს, აი აქ არის თვითონ დინამიკი. კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს არის 5 ვატიანი დინამიკის სიმძლავრე და მოდით ახლა უკვე დავუკავშიროთ ჩვენს, ასე ვთქვათ, smartphones. ეგრევე პირდაპირ ლაივში ხოლმე ხართ, არაფერი ჭრას არ გავაკეთებ, მაინტერესებს ამდენ ხანში დაუკავშირდება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ვთავთ Bluetooth, რა თქმა უნდა. ჩავთოთ ჩვენი, მე როგორც ხედავთ, ჩართვის დროს აი ესეთი თეთრი, ეს ჩაირთო უკვე. მოძებნა მშვენიერია. როგორც ხედავთ, არც ხანდახან გამოჩდება. A1 ეს არის ჩვენი სპიკერი. ვარცდები. კი, ჩვენი სპიკერია და მოდით ჩავთოთ ნებისმიერი რამე, მოდით განათებას ჩავუხდით, მაინც ხواسე ხართ რა.
ესე მშვენიერი. მოგეთ მეგობრებო, ეხლა შევუდგეთ, როგორც გითხარით, ჩვენი ამ მშვენიერი სპიკერის ტესტს. ოღონდ მოდით გავიდეთ გარეთ და გარეთ გავტესტოთ ეს ჩვენი სპიკერი და ვნახოთ როგორი ხმის ხარისხი ექნება. მოკლედ გავედით ეხლა გარეთ და დაგეთ მეგობრებო, გამოვედით გარეთ. ნუ ვიყოფებით წყნეთში, ხუაზე ხართ, ძალიან ცხელა, საშინლად ცხელა. და მოკლედ მოდით დავტესტოთ გარე პირობებში, ასე ვთქვათ, ჩვენი მშვენიერი New Ending-ის სპიკერი. აი ესეთი. კარგით, მოდით დავიწყოთ ჩვენი ვიდეოებით, როგორც გითხარით. შევიდეთ, ძალიან მაინტერესებს ვიდეოს როგორი ხმა ექნება. ანუ აი მაგალითად მოგინდათ YouTube-ში ვიდეოების ყურება რა, ხუაზე ხართ. აი ახლა შევიდეთ ჩვენს ჩანელზე. აქ ჩვენი ვულფიც აქ არის, მიესალმებით. მოდით ცოტა გამოვიდეთ მეგობრებო აქეთ. ესე. და ცოტა მოშორებით ვნახოთ აი ამ ჩვენი სპიკერის ხმა. იმედია კაი იქნება რა. ხუაზე ხართ. ჩავთოთ ჩვენი ვიდეო, Uncharted 4-ის ვიდეო ჩავთოთ. და როგორც ხედავთ, აი ხმა. ორი ვისიებს რა ხუაზე ხართ. ნუ კლავ მშვენიერ ულამაზეს ბუნებაში ვართ რამე. ჩვენი სპიკერი. და მოდით ვნახოთ იმედია. ნუ ხმა მაქსიმალურზეა მეგობრებო და სიმართლე გითხრათ ვიდეოს 17 თავი. დაბალი ხმა აქვს. როგორც ხედავთ. ნუ ცოტა გადავჭა. სამი თავი არის თუ ისე. ცოტა გავიდეთ, მოდით. და ჩემი აზრით მეგობრებო დავუყუროთ უკვე შემდეგ ნაწილში. აი აქედან უკვე ასე ვთქვათ, ძალიან ცუდად ისმის. ნუ სადღაც თვალის ზომით ალბათ 1-5 მეტრი იქნება. ხუაზე ხართ. ანუ ვიდეოს დაბალი ხმა აქვს ნამდვილად. მოდით ახლა ჩავთოთ მუსიკა, რამე, ისეთი ეპიკური რამე, ბასები და ასე შემდეგ. და ვნახოთ როგორი ხმა ექნება. აი. მოდი ჯერ დავიწყოთ 50%-ით. აი ეს არის 50%. 50% საერთოდ არის ის. ნუ ისეთი ხმა აქვს, რომ აი სმარტფონს უფრო მეტი ხმა აქვს, მგონი 50%-ზე ისეთ ხმას გამოსცემს ჩვენი სპიკერი. აუწიოთ 70%-ზე. ნუ ისეთი არაფერი არ შეიცვალა არც 70%-ზე. და მოდით ახლა მაქსიმალური ვნახოთ 100%. 100%. ნუ ეს კიდე მეტნაკლებად ასე ვთქვათ ნორმის ფარგლებშია. ვიღაცისთვის შეიძლება დაბალიც იყოს ეს მეგობრებო, პირადად ჩემთვის დაბალი ხმაა ეს. ნუ ეს არის 100% მეგობრებო. ნუ 5 ვატი მგონი რომ არის მეგობრებო, 5 ვატი არის. ასე რომ ვთქვათ, რაღაც სასწაული ხმა ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ აქვს. მაგრამ რა ვიცი, ამ ფაში ალბათ კარგი ვარიანტია. რავი, დაწერეთ თქვენი აზრიც კომენტარებში. ნუ პირადად ჩემ აზრს გეუბნებით მეგობრებო. მე არ მომეწონა ამ სპიკერის ხმა. ნუ დაბალია ნამდვილად. იმიტომ რომ ნუ 50% ასე ვთქვათ სიმაღლეზე საერთოდ ძალიან სუსტი ხმა აქვს, 70-ზეც სუსტი ხმა და 100-ზე მეტნაკლებად რაღაცას შვება რა, ასე თუ ისე. თქვენ თვითონ ნახეთ მოკლედ მეგობრებო, ამ სპიკერის ხმის ხარისხი, როგორც ვიდეოსი, ასევე მუსიკის. ნუ ბასი რაც თავარია არ, ასე ვთქვათ, არ შხრიალებს, ასე რომ ვთქვათ, ხარისხიანი სპიკერია, ეს კიდევ კარგია. და ნუ ასე ვთქვათ, თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ ღირს თუ არა ამ სპიკერის, ასე ვთქვათ, გამოწერა, შეძენა და ასე შემდეგ. და მე აქვე მადლობას გადავუხდი კიდევ ერთხელ New Ending-ის კომპანიას, რათა მომაწოდა აი ესეთი სპიკერი ვიდეო მიმოხილვისთვის. მოგეთ მეგობრებო, მოდით ამით მოვრჩეთ. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.